გამარჯობა თქვენი ყურებით მთავარ საათს საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. ამ წუთებში პარლამენტში ქართული ოცნების სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა მიმდინარეობს, სადაც ევროკავშირის 9 რეკომენდაციის შესრულებაზე მსჯელობენ. შეხვედრას ესწრება ყველა ოპოზიციური პარტია გარდა ლელოსი. ოცნების ოპონენტები ამ პროცესს იმიტირებულს უწოდებენ, ისინი სკეპტიკურად არიან განწყობილნი, რომ ჯგუფის მუშაობა მთავრობას რეკომენდაციების შესრულებაში დაეხმარება. პარლამენტში იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. ნატალი, ვინ ესწრება და ვინ არ ესწრება შეხვედრას და რა განცხადებები კეთდება საკანონმდებლო ორგანოში? Შეხვედრა დაახლოებით 9:30 საათია, რაც მიმდინარეობს. დახურულ კარს მიღმა ამ წუთებში პოლიტიკური პარტიები არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილთან ერთად განიხილავენ, თუ რა ფორმატში უნდა წარიმართოს მთელი ეს პროცესი და მსჯელობენ იმ 9 რეკომენდაციაზე, რომელიც გასცა ევროკომისიამ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ახლა ამ შეხვედრას ესწრება ყველა ოპოზიციური პარტია გარდა ერთისა. სულ ცოტა ხნის წინ გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ პარტია ლელო ბოიკოტს უცხადებს მთელ ამ პროცესს. ლელო არ მიიღებს მონაწილეობას ამ სამუშაო ჯგუფის შეხვედრებში. რამდენიმე წუთის წინ სწორედ ამ თემაზე გააკეთა საგანგებო განცხადება ანა ნაცვლიშვილმა. ის მთელ ამ პროცესს უწოდებს იმიტირებულს, ამბობს, რომ ეს ყველაფერი ფარსი არის. ლელოს არ სჯერა, რომ ხელისუფლება შესაბამის ნაბიჯებს გადადგამს და ქვეყანაში საჭირო რეფორმებს გაატარებს. პარტია ლელოში ამბობენ, რომ ხვალ ზუსტად 3 საათზე ისინი გაასაჯა ჯაროვებენ საკუთარ სამოქმედო გეგმას. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა შესრულდეს ის 9 რეკომენდაცია, რომელიც გასცა დასავლეთმა ევროკომისიამ, რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, ისინი ამბობენ, რომ არა აქვთ მოლოდინი, რომ ქართული ოცნება რეალურად რაიმე ნაბიჯებს გადადგამს ამ მიმართულებით. თუმცა ისინი, როგორც თავად ამბობენ, მაინც ეცდებიან, რომ აიძულონ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, რომ მან შეასრულოს ყველა ეს პუნქტი. მოოცნები, 18 თვე დახარჯა არა ევროპული რეფორმების გატარებაში, არამედ ევროპის საწინააღმდეგო დეზინფორმაციულ კამპანიაში. მათი მიზანი და ამოცანა არასდროს ყოფილა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება, რადგან ქართული ოცნება ემსახურება რუსეთს. ამიტომ ახლა არ არის ნახევარზომების, იმიტირებული პროცესების და კომისიების და იმის კომისიების დრო. ლელოს მზად აქვს გეგმა, როგორ შევასრულებთ ევრორეკომენდაციის 9 პუნქტს უნაკლოდ ხელისუფლებაში მოსვლიდან ერთ წელიწადში. ეხლა შესვლა არ შესვლაზე დისკუსიის ნაცვლად გვინდა, რომ დისკუსიები გავმართოთ ჩინასთან დაკავშირებით, რატომ არ იქნება ქვეყანაში სამუშაო ადგილები, რატომ არის სიღარიბე, რატომ არ არის ქვეყანაში ღირსეული, ასე ვთქვათ, სამსახური საქართველოს მოქალაქისთვის. აი ეს საკითხები არის, რომელ საკითხებზე ჩვენ ვაპირებთ დისკუსიების გამართვას ქართულ ოცნებასთან და არამხოლოდ ქართულ ოცნებასთან. ჩვენ გვინდა, რომ პოზიტიური დღესასრიგი შექმნათ ქვეყნის სამშენებლობის საქმეში. მე მაგალითად ანტიდასავლურ პროპაგანდას მიმართებაში, რომელიც პირველი რეკომენდაცია და სადაც წერია, რომ კონკრეტული სტრატეგია იქნება ამისი წამალი, ვერ ხედავ რაიმე ხსნას, იმიტომ რომ თავად შავლა პაპუაშვილი მომა წელი დაიწყო დასავლეთზე თავდასხმებით სკეპტიკურად, რა განწყობილი პოლიტიკურ ნებასთან დაკავშირებით. ის რაც ჩარჩენ არ გააკეთა ქართულმა ოცნებამ, მიგივე მართლმსაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით, წელს რატომ უნდა გააკეთოს, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. მოცემულში ჩემთვის საინტერესოა ზოგადად რა პოზიციაა ქართულ ოცნება, საერთოდ რამის გაკეთებას აპირებს თუ არა. სამუშაო ჯგუფის პირველ შეხვედრას არ ესწრებიან ისეთი გავლენიანი და ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორიც არის მაგალითად საია, საერთაშორისო გამჭვირვალობა, ისვედი, როგორც აღმოჩნდა ქართულმა ოცნებამ. არ დააპატიჟა ისინი პარლამენტის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე და მართველი პარტიის არგუმენტი ახლა ის არის, რომ ხელისუფლებამ პარლამენტში მოიწვია მხოლოდ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმის ქვეშ არიან გაწევრიანებული. Მადლობა ნატალი. პარლამენტიდან ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Evrocavșirii s-a recomandat să îndecavșire bicamușe o șehodraze o snebis gundma, armii tuia, arasam toarabă organizație bi, miuhe da odim se arom martoli partii, șehodreb smati ușolo, ciartul obitanon se vde șehodraze mizova, holod o snebis rceul ma organizație bi mamires. Iseti autoritetul iar sam toarabă organizație bi gerogorebice asocialul, samartlino bi centri sacartul zahal gazda jurista asociația, sarce șoriso gamgerualo ba sacartul da samartlini arceune bi, procesi monotile obas fermi reben. Organizația bi și cadmart aven Roma uțilebeli ați hra puncte mușaubis procesi gamgeroale da inclusiuri os. Mițuavis și am trăvași că isi nisa mușaoci cu pepși auțilebeli ați მნიშვნელოვანი არის, რომ დროულად დაიწყოს უკვე ცხრა დათქმაზე მუშაობა და ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და ამოდროულად ინკლუზიური, ანუ ბევრი სუბიექტი დაინტერესებული მხარე იყოს ამ პროცესში ჩართული. ჩვენ ჯერჯერობით არ მიგვიღია მოსაწვევი, მაგრამ თუ კი ეს შესაძლებლობა იქნება აუცილებლად ჩავერთვებით სამუშაო პროცესებში და წარმოადგენთ ჩვენს რეკომენდაციებს, მოსაზრებებს. Da, imediat არის რომ ხელისუფლება არ შექმნის რეალურად ისეთ ფორმატს, სადაც ყველა დაინტერესებულ მხარეს აქვს საშუალება ღირებული მონაწილეობის, არა ფორმალური და საჩვენებელი, არამედ ღირებული მონაწილეობის. Საგანძრო ცვლილებები ქართულ ოცნებაში გავრცელებული ინფორმაციით პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან ირაკლი ღარიბაშვილს გადააყენებენ. მის ნაცვლად კი ირაკლი კობახიძეს დანიშნავენ. თავდაცვის მინისტრის პოსტზე ოცნება ირაკლი ჩიქოვანის კანდიდატურას განიხილავს. პარტიის თავმჯდომარის პოსტზე კი ერთ-ერთი ვერსიით ირაკლი ღარიბაშვილს მოიაზრებენ. მეორე ვერსიით ეს თანამდებობა შესაძლოა ბიძინა ივანიშვილის შვილმა, უტა ივანიშვილმა ჩაიბაროს. ოპოზიციაში დარწმუნებულნი არიან, რომ ცვლილებები მართველ გუნდში ფორმალურია. Oligarhii care stilops, halchii stolși reputația și lahuli, tânăm de bobi spirebi, postep și am ușoros, mat națlotke, ahali, misim dobit actorul lip irabi danișnos. Și cum zilele care argat vizit tu vine la realura, tam ca și premier ministru sari Ivanișvili, da vizit își sîm teliam trei zgânul obașii, sort Ivanișvili, îi greb da colo criticul gândat scoti lebas, ho Ivanișuls, să cu trei mas, martav da Rusetii, amită, ce să greb da gândan sub jami, arit sleba, ne bisperi, eho gândan sleba, ce eho șeiz leba ro moxtes, cine să acero da, tabis formalur xasiet, adgat se realur și nasi cartul leu sub colo suizari, tchadei, ce vizit sari corumpire buli rusuli, xali sub leba, romul se martav se erticați Ivanișvili. Da, vicii, disom, am chiar și suplimentul să se pot unda, da, vă sunt certili. Tavare s-a chitilat, omat, ce s-a delebelat, a dus ministrul, este ceva mocte, se ertis, că vei suca și de pa imas, am zis, are pe șulis ca ția mea, o să-i cunosc, o să-i smisi șulis, conebe, bista, chitia, se vera, ca sa aba, nu e zei, o să o bari, ma ce ori corupțul, scandalul, ta de sami, trebuie și nici nu vorbim, se dacă au și rebita, e scola pe rea, ca unda, ich nebașe, pufuli, o să corupții, si ne avem zola, Ivan Ișulis, ceva, la fi sa mătrieni, helit, magam, o la nuici, tram, Celi sistema are Ivanișulis șekmili, da, e schimbă, holum, holum, tacticuri, da, da, la geba, sa ceară de cota, pazele, țara, halga, uca, tebe, Ivanișulis, havis gata, sa ceară. Dacă ești pactit, da, da, sturda, e schimbă, e vertical, schat, o să-i masrom, realul, da, pe rispire, bada, da, pe rispire, bada, are corupții, snia, da, zeanu, vinu, prometim, ui, para, imis. Ta sala gebla da gasar ceva tare, spizina Ivanișulis, mobrunebuli, e serti, da, meore, Araperi amit ar შეიცვლება, იმ ხელისუფლებაში, რომელ ხელისუფლებაში მთავარი ნიშანი არის კორუფცია და ქურდობა, დარჩება კორუფციონერად და ქურდად. Ეხა ეს ვიღაც ფიგურების გადანაცვლებით, რომლებიც არიან ამ კორუფციული სისტემის ძირითადი ნაწილი, შინაარსი ქართულოცნებას არ შეეცვლება. Republicul Savadum Oposanam Shomle bisprotesti Grzeldeba sa protesto acție bidres. Tertmet i sa atidian Savadum Opose Zoshia Danon Sabuli. Echime bismotrona bisdaug, ma opilebelo bisham tvoși și sini protesti sukiduras formas mimartaven. Acție mașe se zloa parlamentan, dam tauro bis administrația stanat scada in aslos. Protesti smonat ilia bisamart lebrui brzoli stat neba sa ca anon seben. Medicos obismotrona utsrelia gaukum de Savadum Opos demontaj scada tvotilebada sa cero bisham tvoși și nobas holud reconstrucție. Ჩაუტარდეს. Protesti Republicului Savadqopos reorganizației brzanebis shesacherevlad gagrdzeldeba qovoldghiu rezhimshi dilis 11 saatze Republicului Savadqopos ezoshi. Amis garda chven gegmavt gavagrdzelot brzola samartlebrivi gzitats da mimartot protestis upro mashtabur formebs es ikneba msvleloba da ushva Tbilisis tsentralur kuchaze aktsiis chatareba parlamenttan da mtavrobis sakhltan da sheleba mimasaqiro gaxdes protestis ukidures sezonebis gamoqeneba sheguzlia gamosavalits shevtavazot
კლავ სახელმწიფოს დამოუდენა ტერიტორია არის ორი საავტობუსო აი მოდენა მასშტაბის საავტობუსო დაგმა შეიძლება ამ ტერიტორიაზე თუნდაც ააშენოს ნებისმიერ ადგილზე ააშენოს გადავალთ და მერე დაიწყოს მისი რეკონსტრუქცია დაშლა არ შემოგთავაზოს რამე შენობა რომელ შენობაშიც გადავა მთლიანად ეს გუნდი რესპუბლიკური სახელის სახელი თ თქმა უნდა და ეს სტაფი გააგრძელებს ხალხის სამსახურში ყოფნას იმიტომ რომ ქვეყანას ჩვენ ჭირდებით აი ეს პროფესიონალი ექიმები ნამდვილად ჭირდება ქვეყანას არ შეიძლება ამ პროფესიონალი ხალხის ჩამოშორება სამეცნიერო საქმიანობისაგან წერეთლის გამზირის დაანონსებულ გახსნამდე სამი დღე რჩება. კახაკალაძე თავის Facebook Live-ით მიმართვისას თბილისელებს კიდევ ერთხელ დაპირდა, რომ წერეთლის სამანქანო გზა დათქმულ ვადაში გაიხსნება. ადგილზე სარეაბილიტაციო სამუშაოები განსაკუთრებულ რეჟიმში მიმდინარეობს, თუმცა კალაძის ოპონენტები ეჭვით უყურებენ სამუშაოების ხარისხიანად და ჯეროვნად შესრულებას. იქნება თუ არა ნაჩქარევად გახსნილი გამზირის სტანდარტების შესაბამისად რეაბილიტირებული, ახლა ეს მთავარი კითხვა. Ამასთან სამანქანო გზის გახსნის მიუხედავად მოუწესრიგებელი რჩება ქვეითებისთვის განკუთვნილი ნაწილი, რის გამოც ისევ ბუნდოვანია, როდის დასრულდება სრულად წერეთლის რეაბილიტაცია. გადაღამის განმავლობაში მიმდინარეობს სამუშაოები იმისთვის, რომ თვის ბოლოს საგზაო მოძრაობა ორ მხრივად იყოს გახსნილი და გადაადგილება თავისუფლად უპრობლემოდ იყოს შესაძლებელი. პირველი თებერვლისთვის წერეთლის გამზირი საგზაო ნაწილში იქნება დასრულებული, ანუ გადაადგილება თავისუფლად იქნება შესაძლებელი. დაიწმინდება, მოირეცხება, შემდეგ უკვე გარკვეული დროის შემდეგ დახაზვითი სამუშაოები წარიმართება, პარალელურად ტროტუარების მოწყობა მიმდინარეობს. რეალურად ძირითადი სამუშაოები ჯერ კიდევ წინ არის და გაურკვეველია, როდის დამთავრდება გზის საფარის დაგება, მხოლოდ არ არის გზის რეაბილიტაცია, ეს არის მთელი თანხლები პროცესები, ეს არის საფეხმავლო ტროტუარის მოწყობა, კეთილმოწყობა, მომიჯდავე ინფრასტრუქტურის. რაც ხდება წერეთლის გამზირზე, ეს არის კატასტროფული შედეგი იმისა, თუ რა გვაქვს ჩვენ დღეს კახიკალაძის მართველობის სახით დედაქალაქში, როცა თბილისელების და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესები არის მეასე ხარისხოვანი. ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების ხარისხი აუცილებლად გამოჩდება უახლოეს მომავალში, თუმცა თავად ის ფაქტი, რომ მხოლოდ ავტომობილებისთვის იხსნება გზა და ქვეითებისთვის მთელი წერეთელი ჯერ კიდევ მოუწესრიგებელი რჩება, რა თქმა უნდა არის პრობლემა და არავინ ედავება თბილისის მერიას კონკრეტულ დღეებზე, ერთ და ორ დღეზე. აქ საქმე არის ხარისხიანად და დროულად, რომ გაკეთდეს ეს საქმე და ეს გამზირი, მაგრამ ცხადია, რომ კორუფციას და ამ უთავბოლო მართველობას შეეწირა წერეთლის გამზირიც. ამერიკა აპირებს ირანს პასუხი მოსთხოვოს სამი ამერიკელი ჯარისკაცის მკვლელობისთვის, მას შემდეგ რაც იორდანიაში დრონის თავდასხმის შედეგად სამი ამერიკელი ჯარისკაცი დაიღუპა, 34 კი დაშავდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი მწვავე განცხადებებს აკეთებენ. ამერიკის მაღალჩინოსნები დარწმუნებულნი არიან, რომ თავდასხმა ირანის მიერ მხარდაჭერილი რადიკალური დაჯგუფების მიერ განხორციელდა. ჯო ბაიდენი პირდაპირ წერს, რომ ირანი ამისთვის პასუხს აგებს. ლოიდ ოსტინი კი შეზრწუნებული და აღშფოთებულია ამერიკელი ჯარისკაცების მკვლელობით. პრეზიდენტი და მე არ შევეგუებით ამერიკულ ძალებზე თავდასხმას. ჩვენ მივიღებთ ყველა საჭირო ზომას, რათა დავიცვათ ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენი სამხედროები და ჩვენი ინტერესები, აცხადებს ოსტინი. ნატოს გენერალური მდივანი მიიჩნევს, რომ უკრაინას აქვს უფლება თავად აირჩიოს თავისი გზა, ისევე როგორც ეს გააკეთა ნორვეგიამ, შვედეთმა და ფინეთმა, რომლებმაც ნატოს წევრობა აირჩიეს. იენს სტოლტენბერგმა ასევე უპასუხა კითხვას იმის შესახებ, ხომ არ არის მოსალოდნელი სამხედრო დაპირისპირება ნატოსა და რუსეთს შორის იმ შემთხვევაში, თუ უკრაინა ნატოს წევრი გახდება. სტოლტენბერგი ფოქს ნიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში საუბრობს უკრაინისთვის ამერიკის მხარდაჭერის დიდ როლზე, რაც საბოლოოდ რუსეთის პოტენციალს ასუსტებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.